მოგბეზრდათ ემზარ კვიციანის გარეშე ცხოვრება. წარმოგიდგენთ უახლეს პროდუქტს Ultra Magic ემზარ კვიციანი 2019. მართალია ის ჩაწოლილია საწოლში, მაგრამ ჩაწოლილი პროდუქტი არ გეგონოთ, ის მოთხოვნადი დეპუტატია. ტელევიზორის სხვა არხზე გადაგერთოთ, დისტანციური ბომბი აგიფეთქათ, ლიფტში მერვეს ნასვლად მეექვსე სართულზე ახვედით, შეიძინეთ ემზარ კვიციანი და გაიგეთ რას დააჭირეთ ხელი ამის თანა. ელდარ ნისლიანი, ევა გირჩიანი, ჯემალ თისლიანი, ეს ის ტაივანური ვერსიებია, რომელიც ჩვენს პროდუქტში არ უნდა აგერიოთ. მას შეუძლია 6 წამში დაშალოს კალაშნიკოვი, ხოლო აწყობით უმჯობესია სხვას აწყობინოთ. ასევე მან იცის ქართული, რუსული, ინგლისური, ფრანგული და გერმანული ენების არსებობის შესახებ. მას ასევე მოყვება წიგნი, თავისივე დაწერილი წიგნი 50 იარაღი, რომელიც უნდა ისროლო სანამ ცოცხალი ხარ. თუ 25 ლარს დაამატებთ თქვენ ჩაგერთვებათ არაადეკვატური ფრაზების ულიმიტო პაკეტი. ტანკი გყავთ და არ იცით ვინ შეუვარდეს, შეიძინეთ ემზარ კვიციანი და ის თქვენს ტანკს დღეში ოთხჯერ შეუვარდება, რადგან მას არაფერი აქვს ისეთი განსაკუთრებული, რაც ამ საქციელს დაუშლის. ზღორის ფული არ გაქვთ და ქათმის დაკლას აპირებთ, შეიძინეთ ემზარი და ის თქვენს ქათამს ზღორივით დაკლავს. შეიძინეთ ემზარ კვიციანი საწოლი ახლა უკვე კუბდარის ნამცეცებით. გვიდო, შენ იცნობ ემზარს? რა თქმა უნდა, მე ყველა პროდუქტს ვიცნობ. მერე და როგორია ემზარიკო? ემზარი ოდნავ ემოციურია, მაგრამ არა უშავს, მას მოყვება სპეციალური ხელსაწყო, რომელიც ემოციებს დაუოკებს. ჯოლებს არ დამშვიდი კაცო. შეიძინეთ ემზარი და არეკეთ ნომერზე 444 777. ტელეფონის ნომერი შეცვლილია მომხმარებელთა უსაფრთხოების მიზნით. ემზარ კვიციანს გააჩნია რამოდენიმე რეჟიმი, ლაივის რეჟიმი, ერმილე, გესმის ჩემი? თანაგრძნობის რეჟიმი ერმილე, შენი მესმის? და მელოდრამის რეჟიმი. ერმილე, მხოლოდ შენ გესმის ჩემი. შეიძინეთ ემზარი და მიიღეთ ადამ არშანიას ფსიქოტროპული წამლების ულიმიტო პაკეტი. იჩქარეთ, წამლების ლიმიტი ელვისის სწრაფით იწურება. შეიძინეთ ემზარი გარანტიით, თუ ის დაზიანდა შევაკეთებთ და უკან გაგატანთ. თუ ტანსაცმელი დაიხა ახალს მოგცემთ, თუ ან ნერვიულად დავამშვიდებთ და ისევ გაგატანთ. უკან არ დავიბრუნებთ არავითარ შემთხვევაში, არ გვინდა. საწოლი და Facebook Live-ი მას უფასოდ მოყვება. გვიდო, ნუ თუ ერთი ზარიც არ შემოსულა. არა, სტივენ, არ შემოსულა. ასე არავის გაყიდვა არ გაგვჭირვებია ჯერ. ღმერთო ჩემო, ერთი წუთით ეხლა პროდიუსერი გვატყობინებს, რომ გაყიდვა კი არა, პირდაპირ ეთერშიც კი არ ვყოფილვართ. ბატონო ემზარ, რას დააჭირეთ ხელი კი, მაგრამ ჩვენ ხომ გითხრენ, ფერად ღილაკებს ხელი არ დააჭირო, ხომ გითხრენ? ო ღმერთო, რა აქებს თავიდან? რა დავაჭირი ამის თანას ბიჭო? ძვირფასო მეგობრებო, ჩვენს ვიდეო რუბრიკაში მინდა წარმოგიდგინოთ პოლიტიკური ქოუბები. ვნახოთ ვიდეო. მეზობლები სხვანაირად მესალმებიან. ბარო, ბარო! ეს ხომ ჩვენი ჭრიჭინაა? ჭრიჭინა, ჭრიჭინა. თქვე საცოდავებო, თქვე უბადრუკებო. მებრძოლი ხალხი და საზოგადოება მოგვადგებოდა ჩვენ ყველას და გაგვრეკავდა აქედან. უღრიალებ! ერმილე, ჩემი ხმა გესმის? აქტიურ პარტიულ საქმიანობას უბრუნდება ირაკლი ღარიბაშვილი. მეც დავბრუნდით პოლიტიკაში. მიზანი არის პარტიის გაერთიანება. ეს კაცი არ გამაკარო თორე შევიშლები. მე. ვაი შენ და ენდიაი. ჩემი შვილიშვილი დოქტორი უნდა გამეიგოს. იურისტობა ჯობია. ვერ ხედავ რა გადასახდა ჩვენი მოსამართლე? ჩვენ სოფელში რომ მევიდა, ცალ-ცალი კალოში ესვა. ერმილე, ჩემი ხმა გესმის? მესმის, მესმის. არავის უნახავს რა ხდება დენდროპარკში, რომლის ანალოგიც მსოფლიოში შესაძლოა მხოლოდ რამდენიმე იყოს და სადაც წლების შემდეგ ყველა შეგვეძლება შესვლა. მაი როის იქნება. ერმილე, ჩემი ხმა გესმის? რას დავაჭირი ამის თან? აბა ეხლა გააღებ კი და სტყვი. აა ყველას კარებთან მოვალთ. ბოლომდე გაგასწორებთ მიწასთან. გამოვკეთ, რა ვაკეთებ, რა გამოვკეთ. სათითაოდ დაგივლით დედიან მამიანას უყველას. გამოვკეთ, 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 გამოვკეთ. ჩემ ასაკში უკვე როცა შვილიშვილების ბაბუა ხარ, ელოდები ასეთ დაძახებას. ბაბუ რო დაგიძახებენ, ხო იცი? ოჰ, შენ გენაცვალე ბიძია ბაბუა. აი ზონდერი რო აგრძის პარლამენტში. ეკა ბესელია პარლამენტიდან თუ გავალ მე იმ დღესვე გავალ პარლამენტიდან. პატარა ზონდერი. და ზონდერობა დააკონკრეტა. სისხლია! აბა, სისხლია! Несколько слов я скажу на русском, по-русски. У вас есть очень сильный претендент на мажоритарობის кандидатი, кандидат мажоритариев, თუ как по-русски говорит? ნემეცური მაგან არის, რუსული მაგან არის, ქართული მაგან არის. არ და ნახერე, ბიძინას ნახერე. აფშ კოკილეო, აფშ.